მშობლებმა ბოლოს რაზე გაბრაზეს ან რა გაწყენინეს? არაფერი. არაფერი? შენ რა აწყენინე დედიკოს? არაფერი. აბა ესეთი კარგი ბავშვი ხარ დავიჯერო? უმიზეზოდ მირტყავს სულ. დაიკოს ურტყავ გოგო? მოდი აქ მოიცა, დაიკოს რატო ურტყავ? ორ ურტყავ. ვინ უფრო მართალია, ეს თუ ეს? ხანეს, არ ვიცი. ვინ უფრო ფერისტია, ეს თუ ეს? ეს. ოქროსთევზს რას თხოვდი? თოიკუდელს. თოიპუდელს? ძაღლია, ძაღლის ჯიშია. იკვინოს არ მიკმეს. ერთი ძაღლი ეყობა სამივეს, ხო გეყობათ ერთ ძაღლს სამივეს? ოთხი და ხართ? სამი და და ძმა. და ოთხივეს გეყობათ ერთი ცუგა? ხო. მე არ მეყოფა. შენ ცალკე ცუგა გინდა ესე იგი. კაი მამა, ორი ცუგა და ორი ცუგა და შევთანხმდით. კაი, შევთანხმდით. შვილებს გააჩენს. აა, შენ ბიზნესი გინდა დაატრიალო ესე იგი. ეს ბავშვი სხვანაირად დაზრუნებს. ეს მომწონს ეს ბავშვი. თქვენ ხო ოთხნი ხართ მაინც. მოიტა ამას მე წავიყვან. არა. კაი, მაშინ შენ წაგიყვან, წამ. კაი, ისე მარტო დედის ერთა ვიქნე მაშინ.